დღეს აქ დგას ყველა ის მოქალაქე, ვისაც გააზრებული აქვს ორი რამე. პირველი ეს არის, რომ ტყუილში ცხოვრება და შეურაცხყოფაში ცხოვრება ქართველი ხალხისთვის არის მიუღებელი. შეუძლებელია გააგრძელო პოლიტიკური ცხოვრება, როდესაც ქართულმა ოცნებამ ფაქტიურად უარი უთხრა ქართულ საზოგადოებას იმ ძირითადი ღირებულებისათვის, რაც გულისხმობს თავისუფალ არჩევნებს და არჩევნებს, რომლებიც მოიტანს პროპორციულ შედეგს საქართველოს პარლამენტში. ეს ერთი. მეორე, მდგომარეობს იმაში, რომ აქ დგას ის საზოგადოება, ვისაც უნდა ხვალინდელი, მომავალი, უფრო პროგრესული დღე ქართული პოლიტიკის. არ შეიძლება, რომ ქართული პოლიტიკა გრძელდებოდეს აი ესე რაღაცა შეთითხრილი, რაღაცა გამოყვანილი საარჩევნო შედეგებით. თუ ვინმეს გონია, რომ აქ ვინმე დგას ოპოზიციისთვის, ან ქართული ოცნების დამარცხებისთვის, ან ნაციონალური მოძრაობის გამარჯვებისთვის, არის პრინციპულად შემცდარი. თუ გინდათ, რომ არ მოვიდეს ნაციონალური მოძრაობა, მოდით და დადექით აქ, იმიტომ რომ პროპორციული არჩევნები მოიტანს იმას, რომ ყველას ექნება თავის წილი. ნაციონალურ მოძრაობას ექნება თავისი წილი, რაღაცა სხვა პარტიებს ექნება თავის წილი, მაგრამ თუ გინდათ, რომ აღარ მოხდეს ერთი ხელისუფლების მიერ მეორე ხელისუფლებისთვის ყველაფრის 100%-ით გადაცემა, მოდით და დადექით აქ. მე მესმის ხმები, რომ არ გვინდა მოვიყვანოთ ნაციონალური მოძრაობა. არ გინდა რომ მოვიდეს ნაციონალური მოძრაობა. მოდი და დადექი აქ, რომ ნაციონალურ მოძრაობას კონდეს თავისი რაღაცა მოგზალებული წვლილი, ქართულ ოცნებას კონდეს თავის მოგზალებული წვლილი და ყველა პარტიას თავის წვლილი კონდეს და არ მოხდეს 100%-ით ერთი ხელისუფლებისგან მეორესთვის რაღაცის გადაბარება.